chindi, pera chindi, nani na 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 ni na. Oh oh, da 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 ni na na. Kamerjobata, çoğun gaklavat, bakuslata, sura kauz gavam semloba, proyekt cigne biz taubiz, monatile gundi, tamelis hipebi. Çoğun... Oke sene bat, bakuslata kauz gavam semloba, şesan şan bir dokumentalist, biz Irakli Maharadis cigni, kurul pirale bi, nam duzat sayın tereso cigni am, çoğun... Didi sik varlı bak avşir ebiz guri isa duiz, orada dam bitav. Bim kopebi dam ulamaz ez dam, artla çesan işle sakatoz kutkeşi. Kadam sone bulia, kauroba ulamaz ez ya. Ya uçtu, çoğun gündaro... Ekhla çoğun albat şokhto bit asak olan mosak leo bas. Da gama uk itkaut piradat im pirale biz çesak hep, biz tanat uşuvalı kontakti konada şekheba kondada. An uk itkaut pura legende bismeniyat masse. Mokat, ime diye sainteresu obo gzauruba gueliz, azo uçuen განახებთ იმ კადრებს იმ ადგილებს სადაც ცხოვრობდნენ და იმალებოდნენ გურული პირალები მთავრობას სადაც იმალებოდნენ ძალიან წვიმს და რავი თუ მივედით განახებთ აუცილებლად იმედია ამინდის ხელ შეგვიწყობს აი მეორე დილა აქ ვიმყოფებით იმედია მომავალი ორი დღეც გუშინ სასტიკად იწვიმა და რავიც დღეს იმედია აღარ იწვიმებს ისე ძალიან და ავალთ იმ ტყეებში სადაც გეგმავთ რომ წავიდეთ რამდენიმე ტყე გეგმაში რამდენიმე ადგილი ეხლა კიდე მოყვევით მოყვევით ჩვენს ნაკვალებზე Öyle diyor bak maroş taze kavar da kaldı tabii ki samigrel oldu simidi samigrel ko magiyor ya ki çok matalar kavkar kev nasıl olmuş ya mukadar da biz aşırı şunu kaldı diyor bana öyle de bana yine mi der daha kaps bence işte bu Dadıyordu ama çöntem. Çok doldu. Saçmazda dadıyordu ama ise masumlar kara o. Kanda kanda kama gülkülü oldu ama. Böyle bir zavuz kazı. Rakvari koyu mayı. O diyete gayi. Sparazı gayi koyu. Ko sparazı koyu. Başkası gası. O da mutkara o. Mamuşa o çöntem. Kiye mesut tarih. Tüm yamaz konuya. Dan aşağı olu minis yaş. Kota me o mokla ol, varamızda su, amdayım ki ilham oldu, kontrolü ama kamış bitu, minisi da, adım bravi da. Kota amizunis, hiç o da akla ama geygorum, kolyasan tadı o da varamızda. Kota, bu kapşı da akla, kolyas da, varamızda ki mevda tüm yare var. Yerde mevda, o da sabi, aras be, sargas bir yer. Ay kolyam onu koy, lan o, saşı ya. Va maktalda evresa da bize içerdim zöyle. Uçamışsa saçmeli o adga o zeto o çvarazı o. Ola. Ve göre o nazcıya o yunda mocura o. Hadi çadga o paramize o. Paramize o nasıl keşek eda o. O da yok ona cahide eda adga o. Ama savaşıyor şeyhine burkuluyor timoreşiyor. Akla mevkiz kaybıca bukhlarca ya, yaragı, ara yaragı kımarış momenti harik oldu. Bu şey de gene timoresi. Ya sparazı o yıkı olak ya, ziyeri. Ya çeygi de kuşu. Bazı yıkı o, perdi de garagor denir yine. Harika mı bir tane bazarı? Yıkmıyor artık. Sparazı. Ya şey koçotu. Ama savaşı tanı niye kolay? Mal kulağım şu burada mı oturma çekmişi konu ayı. Ve mut. Paramızız. Ve de karasın bu sözü koşuyla. Ama mevkesi de. Ne de çeyin düşünüyor. Ve de oğur iki gösteri olamara agar konu ayı. Dek paramızı oyun mu kulağımıydı? Paramızı oyun mu kulağım. İçka meçhvarım var ağabeyim. Meçhvarım kulağım? Ne çıkıyor? Çıkart kaç kişi kopyalar kaçıyor da? İmansız da diyor da kaçıyor.
მაღალი ხშირად მაშინ მას ხონია თუმცა მეთხეს პატარა სახლი წეში და ფუხარი ხონია შვით და ფუხარი შეყოფილა თიც ხომ ცხსის აი ფუხარი ხომა აგერ უკანი პანჯარა ხონია პატარა ამ პანჯარასაც მასწავლენ ამ მეთხეს ვინც ხარო მიცეცმე რერველ მაგრამ რერველში მიცეცმე ერთად ერთი წყვია ამას ადინენ ალბათ რა ვიცი ამას ერთს რომ ესრიო იუნდა იყოს ზუსტიო თორე ბევრი მოხსე წყვიაო ან ერთი ვარტყან მორესა მას რა შემოკლავსა უთქვი ან მოსულა საშინელი ჩივი ამინი ყოფილა ხოლა საწყალი ნივია ახლა გაჭირულა ცეხთან ამას ხარ მოსხავს მე შეშას მიდანო შეშაში კი აქ რერველი ხოლა პანძრიდან ესოლა რა მოყვა მეტი აღარ არის მაგის აი უფრო ძველ ძველი დროის ფირალებზე უფრო თუქსმენიათ რამე ლეგენდები ლეგენდები რამსმენია ხა ძველი სიმონა დოლძოზე რას ლექსია იგივიჩი მე და მეტი რაიჩი აჰა ისო რაღაცა არისო აქო ორი მთის იქით არისო რაღაც ჩანჩქერიო თუ რაღაცა დინარეო და იგიმალებოდნენ გამოქვაბულშიო დინარა ჩამორის ხოდ ამ დინარაზე არის თიუ ბოთლა ხაი გადამდგარ გადამდგარი შეიძლება ხოდა როგორც ბალკონი ახლა შეახ თარო რაღაცნაირად და მას დაბლა მიწაა და მერე წყალი გადის ახლა ზოგ მოდი შენთან რომ გადააფსებო ბორიშ მომხარში კი ქეთავა წარში აი გამოიცხრიენ ახლა და შემძალარიში გუკეთებიან ოთახი ხოლო იმაში მალებოდნენ თურმე და მე რა ვიცხამ უღალატა და ჩაწყვიდნენ ისინი ჩახოცეს ხოი ეხლაც არის ექვა ხაი იქინე ბაბასაც ეძოლა ხალხ ხაი გულის ისტორიის ნაწილი არის ეს ყველაფერი და მაინც გულის მომავალმა თაობამ უნდა იცოდეს ჩვენი აზრი და აი სკოლას გადმოუცხეთ რომ მე რა ეგე ბავშვებმა იცოდნენ სამბური ადამიანის შესახებ წაიკითხონ იცოდნენ ინფორმაცია და იმედია გამოგადგებას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ახლა ასე ყოფილი ყალიბი მზადებოდით აა ჩვენ ზუსტად ეს არა დავდივართ ოჯახთან ერთად ფეხი გამოდიოთ ყველა ფეხი დავდივართ აბა მაინც ზვალი არა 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 მადლობა ჩვენ თავისუფლად ხალხში ვართ გასასვლელი აი ეს ენერგიულად არა არა მადლობა დიდი აქ არის რამდენიმე ბარები ჩაბოთული და თუ გეცნობათ რომელიმე და თუ შეგიძლიათ ანუ აი ნიკოლოზ მეხუთლაზე სისონა დარჩია დათან მიქელ აიშვილი სისონა დარჩია ხახსო ცოტა შეგიძლიათ რამე მოგიყვეთ მასზე დარჩია მასე ახალაზე ძოლობდა როგორი კაცი იყო აი ეს ტატიკო შევარდნაძე შევარდნაძე გამიგო მე და კიდევაც შეიძლება აბა აი ხება გიყვეთ რამე ტატიკო შევარდნაძე ტატიკო შევარდნაძე ესე იგი აი იყო გურიის აჯანყების ესე იგი თავარი მუქმე გურიაში მანდანკა მოხდა თავარი მუქმე დი დიდი იგენი გადიდა გურიის ძალე დიდი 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 შავარდნაძე ეში იყო გახრიზმა კი ეში იყო რომელ წებში იყო სურებიცაა სურების წე აი ხა დავადგებით სურემის ტყის გზას წყალიც აღარ გვაქვს წყაროს იმედია ხო სურემის ტყე ის ტყე არის სადაც ყველაზე მასიურად იმალებოდნენ ფირალები და დაახლოებით 20 კილომეტრია ფეხით მოვდივართ იმედია დღეს ამე ჩავალთ მაინც ჩვენ სახლში სადაც დაძინება შევძლებ. ამ სურემის წეში გვითხრესო რავი მოსახლეობა მეტ ნაკლებად იქნებაო.
ეში არ იქნება დღესთან, არ ვიცი. სოფელი კიდევ უფრო შორს არის ნამდვილად ვერ ავარ დღეს იმედი აქედან ჩავალთ ფეხით და გზაში გზაზე ტრასაზე ვინმე კეთილი ადამიანი გამოვიდა. ხო, ვერ დაკვირდებით რა. თლიან მოიცავთ დღეს, მაგრამ ერთო კილომეტრზე ალბათ შევალთ სურემის ტყეში და თავი საინტერესო ადგილები იქნება. სურემის ტყე სადაც შეერდებოდნენ ფირალები სადაც ეძინათ ჩვენ ძლივს დავდივართ და ისინი ცხოვრობდნენ აქ ქადირობდნენ აქ ამოგვარ ცხენებით საკამოდიოდნენ მოკლედ აი ესეთ თულ ვითარებაში ცხოვრობდნენ და ყველაზე საინტერესო რაც აღმოვაჩინეთ ჩვენ ამ ექსპედიციის დროს ის გახლავთ რომ ფირალების დაყოფაც კი ორ ნაწილად შეიძლება როგორც ხდება ხოლმე პირველი თაობის ფირალები ესე რომ ვთქვათ გმირები იყვნენ გმირები ხალხი მათზე ლოცულობდა და მათ საფიცა დღემდე იფიცებდა მოხუცი ქალბატონი ნახეთ რომელიც გვეუბნებოდა რა ფირალიო ჩვენი საფიცარიაო ფირალზე გვეუბნებოდა ამბავს შევარნაძეზე და შევარნაძეზე ხოლო შთამომავლები იყვნენ ისინი შთამომავლები იყვნენ ხოლო შემდეგ აი მეორე მსოფლიო ომის დროს დამოსული ფირალები ბჭალებში ეგენი ბანდიტებად მიაჩნდა ხალხს კი უკვე ერთ-ერთი ფირალი კი აი ძალიან კინემატოგრაფიული ისტორია მოგყვეს ასლან ბარამინძეზე. იმდენად ცუდი ადამიანი ყოფილა, რომ 47-ში თუ 48-ში რა გიწეს? 48-ში. მოუკლიათ ტყეში, თვითონ ხალხს მოუკლავთ. წაუყანიათ, წაუღიათ. ჩოხატაუში და ბოძზე გაუკრიათ და ხალხი გამოდერიმე დღე ბოძზე გამოკლული ყოფილა. ესეც ბევრი საინტერესო რამ გავიგეთ. დავიღალეთ, დავიქანცეთ. კი, მაგრამ რაც თავარია, აკაურობა არის ულამაზესი. აი ულამაზ აი სპადა ტყეების კაი საშინელი სასეულო მაგრამ აი თავისი ყველაფრით რაღაცა აქვს თავისი ხიბლი რა ორ შემთხვევაში ყველა ამ დაღლად ამ ოფრიზღვრად კი გიგი და თავარია მედია მოეწონება თვითონაც ამას ვაკეთებთ ბიჭო და თავარი არის აი აბსოლუტურად ყველას ურჩევთ რომ აი სირაკი მახარაძის წიგნი გურულ ფირალებზე წაიკითხოს და დაწუნებული ვარ იმავეს გააკეთებს რაც ჩვენ. წამოვა და თავის თვალით ნახავს ამ წევს სადაც ის ადამიანები, დიდებული ადამიანები და აი მართლაც ქართველი რობინ ჰუდები იმალებოდნენ რა. აი, ბრუნდებით. 2 საათი არის გამოვედით ალბათ იდან. აი 15 წუთი შევარ იმ სახლშიც ვიოცაც დავბინავდით. აუ, საინტერესო დღე იყო. ნახეთ. რამდენივე ასაკოვანი ადამიანი მოგვიყვე თავის ისტორია რაც თავარი ეს დილით იყო რაც თავარია ტყეში ავედით კაი დიდხანს დავყავის ტყეში კამერა ჯდება ო კამერა ჯდება გაძლევს ერთი 5 წუთიც ალბათ რა საინტერესო დღე იყო და იმედია კიდე იქნება და საინტერესო დასასრული აქვს ამ დღეს გავი ხო ხარ მოყოფილი კი კი დაღლილი ხო მარა კაი გიღირს ავეთ. გამოდი. ეს დასრულდა ჩვენი მეტად დამღლელი დღე. ცეცკთან უკვენამდე შემავსებით ესეთი მაშადა. ნივარ ხახა და ხორცო შევაქცევი. ორო. აი ესე დამგვარად სრულდება ჩვენი მოგზაურობა. უიაში. ყალბე. გამოდი.